ანტირუსული კამპანია საქართველოსში პიკს აღწევს და უკვე ისეთ დონეზე მიაღწია ამ ყოლაფერმა ზირფასო ტელემაყურებლებ რო ადამიანებს საკუთარ ენაზე ახლობლებთან რესტორნებში რო იმღეროს ისიც კი აკრძალული აქვს ესეთი რუსოფობიული განწყობილებები ესეთი მზაკრული გეგმები რომელიც აქვს დღეს ჩვენს მტრებს ეს ნამდვილად არ მიგვიყვას ჩვენ კარგ შედეგებამდე ჩვენ გუშინაც აუბრობდით აი ამ პრობლემატიკაზე მაგრამ ახლა მინდა შევეხო აი ა თემას, რომელიც ალბათ თქვენამდეც გარკვეულწილად ძალიან ძუდათ იმოქმედა თქვენ ზეც იმ ფაქტორით, რომ აი ელემენტარული ხა ჩავიდა ქართველი მომღერლები imageBase-ში, მოსკოვში, ერთ-ერთი რაღაცა კორპორატიულ რაღაცა საღამო იყო, ვიღაცის დაბადების დღე იყო და სოსო პავლიაშვილი და ეს ნუცა ბუზალაძე რომელთან დაკავშირებითაც მე სიმართლეს როგitzt ეხლა მიხედავთ იმისა რომ ბევრი მას რაღაცა ბევრი აღმერთებს და ცაში აყავს მე ცოტა სხვა აზრი მაქვს იმიტომ რომ ეს კალბატონი ერთხელ გამოვიდა და თქვა რომ თურქი მამაკაცებიო ქართულ მამაკაცებს ჯობიანო და ამის მე მე მაგან მართლა ის რო აიღოს რა ქვია გრან პრი და რაღაცა რაც არ უნდა მოიხვეჭოს მე მაინც ეს მეба ხსოვრება იმიტომ რომ ქართული ხალი რო ამას ịtყვის ეხლა ერთერთმა ა რუსეჩი მოღვაწე ნახევრად სომეხმა ადამიანმა თქვა ეგეთი რაღაცა რომ ისაო რა ქვია სომეხი კაცები ჯობია რა შეიძლება ეს ის ჯობია ეს ჯობია და ეხლა ეს ხალბატონი ნუ რა ხალბატონი ბავშვია ხა პრინციპში რაღაცა და ჩავიდა იქ იმღერა და მე ბულინგი წავიდა მისის აშინელი. ნუ ეს გასაგებია ბულინგი, მაგრამ მე როდი შემიხადა რომ მეო გული დაგწვითო თქვენო არ უნდა ჩავსულიყავო. შეედალოცინო თუ ჩადიხარ ჯერ რა რა გააკეთე ციდი რო ჩახვედი. რამე დანაშაული ჩაიდინე, რამე ციდი გააკეთე. მე ხუჩამაღლაკელიძეც იყო, იმანაც ეგღამაკლეო რუსებს უმღერო. აი ესეთი ხალხი საერთოდ რუსეთში არც უნდა შეულო. ძრასtildeავს ეგღამაკლია რუსებს უმღერო, კაცი მოსკოვში ხარ და რუსეთში და ეგღამა. აი რა, სირცხვილია, греხია რო რუსებს უმღერო? თუ რა არ შეიძლება რუსებს, თუ რა არის ფაშიზმი, ფაშისტი ხარ? და მეレ კიდე ეს ბოდიშების მოხდა რაღა არის. აი რა მოხდა მეერე რო ქართულმა მომღერალმა იმღეროს ქართველების ან რუსების თანდასწრებით. აი რა არის აქ დასაძრახი, მაგრამ საქართველოში არის დასავლეთის აგენტურა ყველა, აი ამ სოციალურ ქსელში ძალიან გაშლილი და ისე დღეში ჩააგდეს ეს გოგონა, რომ აი ესე ღומარეობამდე მივიდა, მაგრამ აქ ფაქტი ის არის, რომ ხელისუფლებამ უნდა მიიღოს ზომები, რა ვიცი, ეხლა მე, არ შეიძლება ეხლა ასეთი რაღაცა რუსოფობიული განწყობილებები როცა არის სახალხო დამცველი წესით ამაზე ხმას უნდა აიღებდეს, მაგრამ ეს სახალხო დამცველი გინაკოლია, გინდა არა. იმიტომ რომ ეს ადამიანი მარტო რეაგირებს ნაცებს თუ ფეხი წაუუწდებათ რაღაცაზე. როდესაც ასე ადამიანებს აბულინგებენ 100 ადამიანებს შეურაცხყოფას აყენებენ. რაც შეCURის ასეთი ბულინგი ჩვენზე დიდი ხანია ხორციელდება, იმიტომ რომ ჩვენ რუსუ-ქართულ ურთიერთობების აღდგენის მომხრე ვართ, მაგრამ ჩვენ უკვე იმუნიტეტი გვა გამომმუშავებული, მაგრამ ამაზეც რეაგირება საჭირო შესაბამისი უცხებების მხრიდან. შესაბამისი გვერდებიც არის შექმნილი Facebook-ზე და კატასტროფული სიტუაცია. და ჩვენ ასე ტერიტორიუმთიანობას ვერ აღადგენთ. დღეს ამ ანტირუსულ კამპანიას კובავს თვითონ სახელისუფლებო მედია, უნივერსიტეტები. მე ხა გავიგეთ, რომ ხა აი ნაცები, კაი, ცუდია, მაგრამ იგივე სიტუაცია ხო ხდება ჩვენ სამთავრობო არხებში, რომ ანტირუსულ კამპანიას ხო იმედია წარმოებს. ხო აწარმოებს ამ ანტირუსულ კამპანიას პირველი არხი. და მე მე რატო გიквиრ თქვენ რომ ახალგაზრდობა, რომელიც ასევე ამ განწყობილთი ისდება უნივერსიტეტებში, რატო ექნება მას ხო განწყობილებებ